დასანგრევია. ვინმე დაურეკეთ მაშველებს, ბარდა გადასაწევია. თავს ვიკლავთ ვერავინ გვაშველებს. ვაწყდებით კედლებს და გასასვლელს ვეძებთ, თანათა ჯერ შევწდი და 1000 გზებით ან ზევით სულზებით და ვაწვდით ქებით, სანამ ოსკარსი არ გამოფხიზლდები და დაინგრევ. შენ რამდენზე გააქვს ეჭვი და რამდენი დგას გვერდში? რამდენია შენი მოწამე, როცა მან დაინახა სხვამა შენი წამა და მოგწამლა? და ვინც ელოდება სეირს, თუნდაც შორის ჩვენი ჩვენვე ჩავშლით ზეიმს, ომი კი არ გადაიდო დღეის. ის საერთოდ აღარ იქნება შეწყდა ის სიყვარული, ვინც აკეთებს სიკეთეს ისე, რომ სულ არ ელოდება პასუხს. არავის არაფერს ამადლის ამაყად დადის და სხვის იმას არ შურს. ის ხალხი, ვინც გახურებს წარსულს და არ ცხენია, როცა მას გაყურებს. ის ხალხი, ვინც იმყოფებს სამყოფს და ამბობს ისეა, როგორც იმსახურებს. მოკითხო მამაც და გაბედულ და არა ზარმაც და ქედმაღალ კაცუნა კაც, ვინც დღეს შესაფრებული უსმენს ამ ნაწერს, რომ ადგეს და ხვალი უდასავით გაქცეს. შენც ხომ იცი, რომ შენი თავის მეტი ვერავინ ვერსად ვერ შეგარცხენს, ამიტომ უნდა გაიცინო, თუ გაკიცხეს, რაც არ ხარ შეგრაცხეს. მათზე ფიქრის დროს იტოვებს ნაკლებს ის, ვინც ერთგულად აგრძელებს საქმეს. ბოლოს და ბოლოს ეს ის პლანეტა, სადაც იესო ჯვარზე გააკრეს. მე კი ვარ საქართველოდან, სადაც ილია მოკლეს მტრებმა რომ დაგეგმეს.